Ираклий Гарибашвили Давосис экономикур форумში მიიღებს მონაწილეობას. 45-ე სესია საქართველოსთან ეკონომიკის მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი, საგარეო საქმეთა მინისტრი თამარ პერუჩაშვილი, საქართველოს თანაინვესტირების ფონდის აღმასრულებელი დირექტორი, ასევე ეროვნული საინვესტიციო სააგენტოს ხელმძღვანელი და საქართველოს რკინიგზის გენერალური დირექტორი დაესწრებიან. მისთვის ფარგლებში ირაკლი ღარიბაშვილი მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის დამფუძნებლისა და აღმასრულებელი თავმჯდომარის, პროფესორ კლაუს შვაბის კერძო მიღებასა და სადილს დაესწრება. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში საქართველოს პრემიერ-მინისტრი მონაწილეობას მიიღებს მსოფლიო ლიდერების არაფორმალურ შეხვედრაშიც, სადაც განისაზღვრება მომავალი წლის ეკონომიკური პრიორიტეტები. მისთვის ფარგლებში ირაკლი ღარიბაშვილი რამდენიმე ქვეყნის პირველ პირთან პირისპირ შეხვედრასაც გამართავს. დღეს მე მომზარებ დავოსში, ძალიან საინტერესო შეხვედრები მექნება, პროექტის შეხვედრები, ასევე ბიზნეს კომპანიების წარმომადგენლებთან, ევროპელ ლიდერებთან, ამერიკელ სენატორებთან, ასე რომ ფიქრობ, რომ ნაყოფიერი შეხვედრები მექნება.